Coronavirusi საწინააღმდეგო ვაქცინა გურიაში შაბათს 13 მარტს შემოვიდა. Გურიის რეგიონისთვის 1100 ვაქცინა გამოიყო. აქედან ოზურგეთში 600, ლანჩხუთში 300, ჩოხატაურში 200 ვაქცინა შემოიტანეს. Ვაქცინის პროცესი ოზურგეთში დღეიდან დაიწყო, ხოლო ჩოხატაურსა და ლანჩხუთში 4 შაბათიდან დაიწყება. Პირველ ეტაპზე AstraZeneca-ს ვაქცინით სამედიცინო დაწესებულებაში მომუშავე პირები აიცრებიან. Ასეთი კი გურიის რეგიონში 1000-ზე მეტია. Ეს არის ვაქცინა, რომელიც შექმნილი არის ბრიტანეთის და შვედეთის ერთობლივი ნაწარმი არის ესა და ქვია AstraZeneca. მეორენაირად ამ ვაქცინას ესე იგი ის ორი ვაქცინა, რომელიც არის ასევე BioNTech-ი, გაგიგიათ ალბათ, Pfizer BioNTech-ი და Moderna-სთან ერთად ერთ-ერთი ვაქცინა არის, რომელიცაც დღეს იცილება მთელი მსოფლიო. Ეს ვაქცინები შემოტანილი არის ჩამოვიდა ქუთაისში დასავლეთ საქართველოსთვის და განაწილდა რეგიონების მიხედვით. რეგიონმა მიიღო 1100 AstraZeneca-ს ვაქცინა, რომელიც განაწილდა 200 ჩოხატაური, 300 ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი და 600 ოზურგეთი. Ეს არის ვაქცინა განკუთვნილი სამედიცინო პერსონალისტვის. Აქ იგულისხმება არა მხოლოდ ექიმები, არამედ ყველა ის პირი, ვისაც შეხება აქვს COVID ინფიცირებულებთან და ზოგადად პაციენტებთან. Ანუ აქ მოიაზრება როგორც მაგალითისთვის სასწრაფოს ექიმი, ასევე სასწრაფოს მძღოლი. Თვითონ პროცესი ვაქცინაციის იქნება სამივე მუნიციპალიტეტში, მედალფას კლინიკის ბაზაზე და დაიწყება 15-ში ოზურგეთის მასშტაბით და 17-ში უკვე ლანჩხუთი ჩოხატაურის მასშტაბით.